ერთად ემსის წარმომადგენელი, რომლის სტატუსაც მოყვა დიდი უთანხმოება, დიდი განხილვა სოციალურ ქსელში, მისგან მოვისმენ პირადად მის პოზიციას. სოფა, როგორც მიხვდი, თქვენი სტატუსი ეხებოდა ემსის ანგარის, ეყრდნობოდა ემსის ანგარის, ეს არ იყო თქვათ კერძო სუბიექტური შეფასების მატარებელი, ეს იყო გამყარებული იმ ფაქტებით, რაც ემსი წარმოგვიდგინა ხომ ამ ანგარიში. აქ არის ძალიან ბევრი თემა და უნდა მივყვეთ ნაწილ-ნაწილ, ცალკე ხელისუფლების, ცალკე ოპოზიციის პასუხისმგებლობა, თუმცა იყო ერთი თემა, რაც არ მოეწონა ოპოზიციის იმ ნაწილსაც, რომელიც თქვათ მელიას ნაწილს ში გეთანხმებოდათ. ეს იყო კითხვა, ეს აქცია იყო ძალადობრივი თუ მშვიდობიანი. და აქედან რომ დავიწყოთ, ხელისუფლებამ იმ დღეს დაშალა ძალადობრივი თუ მშვიდობიანი აქცია. Პირველ რიგში მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. ძალიან ბევრი აურზაური მოყვა ამ პოსტს და ძალიან დიდი მადლობა, რომ მაძლევთ საშუალებას ღია ეთერში გავცე კითხვებს პასუხი. ეს პოსტი, რომელიც გამოვაქვეყნე, არ იყო მიმართული არც ოპოზიციისკენ და არც ხელისუფლებისკენ, ზუსტადაც მიუმართავდი ხალხს, რომელიც ძალიან დაბნეული უყურებს მიმდინარე მოვლენებს და მინდოდა დამატებითი განმარტებების გაკეთება იმის შემდეგ, რაც გამოქვეყნდა სოციალურ ქსელებში ნიკა მელიას ვიდეო, რომელმაც გახსნა დისკუსია იმ თემაზე, იყო თუ არა აქციის მონაწილეთა ნაწილის ქმედებები ძალადობრივი და ამდენად პოლიციას ჰქონდა თუ არა ოციუნის უფლება ჩარეულიყო შეკრების თავისუფლებაში. და გავაკეთე რამდენიმე განმარტება, რომელზეც ალბათ გვექნება ჩვენ დღეს საუბრის საშუალება. ეს შეფასებები ჩვენ მათ შორის 4 ივლისის ანგარიშში გვიწერია, თუმცა მაშინ რატომღაც ალბათ სრულად ანგარიში არავის არ წაუკითხავს იმ ხალხს, რომელიც ახლა ამ დღეების განმავლობაში გვაკრიტიკებს, ამიტომ არ მოყვა ასეთი აჟიოტაჟი და შემიძლია ახლა ღია ეთერში კიდევ ერთხელ განმარტო, ჩვენ ანგარიში ვუთითებთ, რომ 20 ივნისს, როდესაც 7 საათიდან პარლამენტის წინ დაიწყო ანტისაოკუპაციო აქცია, რამდენიმე საათის განმავლობაში სრულიად მშვიდობიანად ლეგიტიმურ პროტესტს გამოხატავდა შეკრებილი საზოგადოება, თუმცა დაახლოებით 10 საათისკენ, მაშინ როდესაც ამოიწურა ის ვადა, რომელიც ნიკა მელიას მიერ იყო მიცემული ხელისუფლებისთვის, სწორედ მის მოწოდებებს მოყვა გარკული პირველი ეპიზოდი შეტაკების პოლიციასთან და ამის შემდეგ დაიწყო რამდენიმე ეპიზოდად უკვე მძიმე დაპირისპირება ფიზიკური პოლიციასთან. ხობით 12 საათამდე გრძელდებოდა ის, რასაც ყველა ერთად ხედავდით და ჩვენ ანგარიში ვამბობთ, რომ ამ და სხვა ფაქტორების გამო დაახლოებით 10 საათიდან ეს შეკრება გახდა ძალადობრივი ბუნების მატარებელი, რაც არ მოითხოვს იმას, რომ რუსთაველზე აქციაზე მდგომი ყველა ადამიანი უნდა მონაწილეობდეს ძალადობრივ ქმედებებში. ეს კითხვა ქონდა სწორედ ოთო კახიძეს, რომ აი ამ 200 კაცის ძალადობა რატომ ვრცელდება და 15000 კაცი ხა ეს რიცხვები ვთქვი კახა საბანაძის ინტერვიუდან, რომელიც ამბობდა, რომ 200-300 კაცი იყო წინ, თუმცა მთლიანად აქციაზე იყო 15000, რატომ ვრცელდება? ვრცელდება მათი აგრესიაო, აი არც ყველა პოლიტიკური ოპოზიციის ყველა ლიდერზე არ ვრცელდებოდა ის, რაც მიწერია და არც აქციის ყველა მონაწილეზე არ ვრცელდება. თუმცა როდესაც ჩვენ უფლების დარღვევის სტანდარტით ვსაუბრობთ, რამდენიმე კომპონენტი გვაქვს შესაფასებელი. ას ძალიან კარგად იცის ოთარ კახიძემ, ისე როგორც სხვა იურისტებმა ძალიან კარგად იციან, რომ პირველ რიგში უნდა შეაფასო პოლიციას კონკრეტულ მომენტში აქვს თუ არა უფლება ჩაერიოს შეკრების თავისუფლებაში. 10 საათის შემდეგ ჩვენ ფიქრობდით, რომ მაშინ როდესაც ცალკეული დემონსტრანტების დაკავებამ შედეგი ვერ გამოიღო, ფიზიკურად კორდონმა, რომელიც პოლიციას გაკეთებული ჰქონდა, ამან შედეგი ვერ გამოიღო და დაახლოებით 2 საათის განმავლობაში მრავალ ეპიზოდიანად გრძელდებოდა ამ ადამიანების მხრიდან ფიზიკური დაპირისპირება პოლიციასთან, ეს იყო ლეგიტიმური საფუძველი, რომ პოლიციას რეაქცია მიეცა იმაზე, რაც ხდებოდა. ეს აბსოლუტურად არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ აქ ვასრულებთ პოლიციის ქმედებების შეფასებას. ამის მერე იწყება მთავარი, რამდენად პროპორციული, რამდენად ლეგიტიმური იყო ძალა, რომელიც გამოიყენა პოლიციამ. ეს უფლების საერთოდ სხვადასხვა მხარეა. ერთია პოლიციას ჰქონდა თუ არა ქმედების უფლება და ჩვენ ვამბობთ, რომ ეს უფლება პოლიციამ მიიღო მაშინ, როდესაც რამდენიმე საათის განმავლობაში არ დაწყნარდა დემონსტრანტთა ნაწილი და პრაქტიკულად შეუძლებელი გახდა მშვიდობიანი დემონსტრაციის გაგრძელება, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ პოლიციის ქმედებას საერთო ჯამში ვარ ქმნოთ ლეგიტიმურს. სწორედ იმ არაპროპორციული ძალის გამო, რომელიც მრავალი საათის განმავლობაში იყო პირდაპირ ეთერში და ეს ყველა ნახა, სხვადასხვა ეპიზოდის და მძიმე ეპიზოდის გამო, რომელსაც პოლიციის ქმედებებში ვხედავდით, თვითნებური დაკავებების გამო, რომელიც დილამდე გრძელდებოდა, ცალკეული დაკავებულების მიმართ გამოყენებული არაპროპორციული ძალის გამო, ჩვენ საერთო ჯამში ვამბობთ, 20 ივნის მართალია პოლიციას ჰქონდა ლეგიტიმური უფლება, ჩარეულიყო შეკრების თავისუფლებაში, მაგრამ ის გაცდა ამ ლეგიტიმურ მიზანს, როდესაც გამოიყენა არაპროპორციული ძალა და საერთო ჯამში დაარღვია მშვიდობიანი დემონსტრანტების უფლებაც და ზოგიერთ შემთხვევაში დაკავებულების უფლებაც, რომლებიც უსაფუძვლოდ დააკავა ან მათ მარცავა გამოიყენ. დღეს კახა საბანაძის ინტერვიუ იყო და უფრო დეტალურად კითხავთ ხელისუფლების პასუხისმგებლობაზე, თუმცა აი ოპოზიციის თემა რომ ამოვწუროთ, სამართლებრივად როგორ ფასდება ნიკა მელიას ქმედება? გასაგებია რომ თქვათ პოლიტიკურად ეს იყო უპასუხისმგებლობა, შეძლო დეესკალაციისკენ გადაედგა ნაბიჯი და ასე არ მოხდა თქვენი, აი სამართლებრივ ნაწილში რამდენად მართალია ხელისუფლება მელიასთან?
Ориситу кое-что видел, первое, что я урза урза, радца, амнател смог, а чеми саткмелим товари, сикором позиции, да оппозиции, спасухизло верить, мне чари куйтеба. Да, я скажу, да не гоисмоте, сисром вигат сари, спасухизло вели полиции, кмеде вебз да арис, да, я первое лицо я мангариширом. Шина ганса кмета министры, индивидуалы полиции, лебис хва фигуры, спасухизло вели арени мазерат смогта. Эс харто да арниш не усим, масром меорем харис аренери спасухизло бард газда. Эс не ярко. Михаил, да, миса шеде гобриват расхауба, Радкма он дает, он нашит, зомашит, и к небу схвата схват дозис пасхузгова, маграм пасхузгова би. Арсебаузда шагудля гаванет и вот, если хостори дамис ткмис сапудорио, маре нерима конъюнктурам, чо не арм да гвайд зулосром, било парекот на хеори симартле. Ак арис шинеган сакмета министрис, да зогада шинеган сакмета сам министрос пасхузгова, ромалит и к небу исети рогори тунда и хоста и к небу, тунц арис хва фигуре бис пасхузгова, ромал сац хеда, уста зогада бада убрало дара стори, ама затвали да хучат. Рачеха ва самартле брю нацелс. Мы пикропром Самас мет хут мете мухлиан, хелис пле бис дам хобис мухли, ромли сад таиц хо прокуратурам камут зеварам дени мет гис чемдек. Эс мухли чем тус пирадат, кансак утра битим вакта камут стиле окта ромли с амко канас кония там хобе бисак мет тен дакав шире бит. Арис чемут анилиам дискусия шимит омра вакта сад зога до бис ориентира би мия бруно схам харез да эс дискусия. Упрошем су букос рад сад зога до бис шимит дистум сад тау истават мот ода бис нацилши да демонстранта нацилис хридан. Зало добриват полиция лептан Тобис нацилши, амас чкупури заодобис контексти гамодзиебис легитимуробис сакитхс мевхедавро, мами мртулебит гамодзиеба гагрдзелдес. Тумца там хобис, амас мет 15 мухлис сва компонентабис нацилши, мевпикроп ро мес упро политикури гадацхватилеба иго, ром эс дискуссия ам темит титкос гачеребули иго, ан мамкударико рац ар мохта да ар мохтеба, рогорц цина шемтховебши, цина цлебши эс аман шедеги вер гамоиго да мизанс вер миехца. Ки бетоно, ихо гадавидет укво хелисуфлебис пасхусгеблобис темазе дгес кахасабанадзес интервьюши иго асети саинтересо детали ро магалитат шеу Злобелия им полиция лишь вина обистат генералом, умац та сахичра мак огомури, та мастак аргуина это толщи бхедвало барадган, и кирос аубарером, а из твоя ромелицик на гамок не були, там из не битар шеи злоба миси срола, да, а мис дат гена их не баше узлобелия, а мы скоро не баше не гансак вета министр из модгиле машин родца гамудзи барарис та срула були с риси нишане шеи злоба и ос амтипис уарго парт кори тавши ве гамури цхой мисром да из джеба из конкретули адамен. Ту гаукобит амганс хадебас раткма он даре нерикауле на арунда контес прокуратура шим динаре гамодзиебазе да аман арунда шеукрас хелпехи прокуратура сом квела ми мртулебит гамодзиеба цармоз квела дазарале бум маган сакутрабит им адамиане баром лебмат гамоустаре бели шедеги мигрес от сивни сунда нахонам сакмезе ахсруле були мртса джулеба да вера нери укан дасахевиш инаган сакут самисрос вердарчеба ам сакмеши арвитсяк рогорц унда тисе рогорц унда прокуратура сисе муа гравос мткице булеби Ромели я ракидани когасрола, тхуис, шесава мисяти сарцен арчене биту компоненте би ромели челеба и косамга були висек утнода, эси я ракиим территория за винитга, беури рамит, видео кадра биде асе шемнек, беури рамит, чуэ не бебит, полиция лебис мес мисром ртули сакмея, маграм, укан да сахеви, ак арц прокуратура за арчене ган сакмет самин срос араакс, рад супро мале гаэт сэм ам гитхос пасухи уке тесия, ам куэгн истуис, да эртхал да самудава туки гуинтара, моционисис маулэнеби, ардарчес трагедият. Да вис аут райме какотили, камутстилеба, ам кэгана миигос акэдэн, пирвели эс арис, хэли суплебис пасхусгэлоба, рогорц политикури исе зогиерчэм тхоши самартлебрив иксадац эс дадгэба, исове рогорц пасхусгэлоба, схва политикури джгупэбис, ромлебма ситуацийс деэскалацийствуис арафэри ар гаакэтэс, эс икнеба камутстилеба, ромасац чуэн мивигэбт, су амас ар гаакэтэбт, да дарчэба квалафэри исе дацгэбул гамудзиебэба, дупасхусгэлоба политикосэба да асэ шэмдэк, эс икнеба уролот кидэ верти трагикули фурцэли ам кэгнис историяши, ромелиц какотилс вэргу Ассаулис да, мама вали хели суплебе, мама вали оппозиция, би да ушобе и гивешет стамас. А мы там мако гомур, мы схва да зарале буле, мы там да ара интересеп, да мы дзеба рассертуле, мы сидан шешеле ба идгезда, мы цар ма интересепс, мы им кони арома, аку канда сахеви, ара акс арсерту, да базда дзалиан мале, рогорц политикури пасухиз гоу бисакит хи, исе самат лебру пасухиз гоу бисакит хи, унда игос дзалиан на твад гамак отили да, сазога дуба, амазе унда гай гос. Лидерев, Сантака, Абулеб, Сроцай, Хебата, Сашемдек, там его распривод, так вот, Итриска, Малубаши, Арукваус, Арцерти, Самартал, там Солиро, Румлис, Мимартац, конкретно, или претензии, Арсебови, Шесахеб, Майнскую, Цодине, Бода, Вицит, Ходу, Клеомос, или Бише, Череби, Шесахеб. А тут конец рекомендации, Пшиц, на Ткоми, Гони, Рулвада, Закану, Дзебис, Рогор, Пикропт, Ам, Гони, Рулвада, Сука, Касита, Туара, Хели, Суклеба, Отстахут, Итрис, Шемдек, Сторед, Асетеп, Асухитро, Мат, Арше, Узлет, Илапара, Конгам, Дзебис, Тундац, Пирола, Шедек, Зеро, Сакмехеба, Самартал, там Сота, Пасухис, Кебулас. Thank you.
Политикури пасхизгалобис нацелши меуквавт квидам эмгония ром ак мтавари сапудзоли рис гамоц чуан министрис политикур пасхизгалобас ваканепт эс арис ара акции дашлис канонирэбис сакитхи ром удачи либо юристэбма дава гаагрдзелон самартлебови сапудзоли иго ту ар иго амис мтавари сапудзоли арис рамдениме саатиани мравалджеради ара эрти полицейлис миер чаденели гадацтомаби ромелиц саерто джамши системур проблемазе миутитебс фактия системам вери мушава имито ро брцанеба иго исети рогориц иго ту брцанеба убралот кведа донезе исе вери мушава рогориц иго гацамули амас эхла ара акс халхиствис мишнолоба арис мдзиме шедеги ромелиц системур проблемазе утитебс да ам системур проблемазе раткма унда Системы менеджмента, мы уже айгос пасхус говорим, а чего бы самартле брюнетелс. Роберт Ховел твис клави гвианепс самартал дамцави органобис пасхус говобис сакетрис камокуета. Машотцат инустрепс хва пигуранда бис такаве беби. Кидорт хамов ме арпикропрам ромели ме пасхус говоберт манец квитаус. Амитом коллами мртуле бит камодзе бака сакрзеле белия. Маграм арсебовс видео кадре би садат полиция бис идентифицире ба ук ве шесадзеле белиго. Ук ве мртива дамиска кате башесадзеле белиго. Тлианад отсивнисис мовленебзе гасагеби ро гамоძიება დასრულებული ვერ იქნება რამდენიმე ეპიზოდზე მაინც რომელიც ყველამ ჩვენი თვალით ნახე და საზოგადოებას თვალში აქვს ეს კადრები და ეს კონკრეტული კადრები რომელსაც ოპერატორ როდესაც ოპერატორს ესრის სპეცრაზმე მისი სახელი და გვარი დაიწერა აი არ არის საჭირო ჩვენ დამატებით და გონივრულ დროზე ვაპარაკობდეთ რა თქმა უნდა არის ამ საქმეში სხვა ეპიზოდები რომელსაც გამოკვლევა დაჭირდება დამატებით მაგრამ ის რომ არც ერთ ნაწილში ჯერჯერობით არც ერთი სამართალდამცავი სამართლებრივი პასუხისგებლობა გამოკვეთილი არ არის Холод че учерда, рамдени ме матганс. Уплямо си лева, ес раткмо да амгамо дзебис хару из улобазе, мет колепс рамосат прокуратура адзармопс. Карги, Георги Гахари ес пасухсика блобазе ткуит, макац ма интересепс политикур пасухсика блобазе руцев саубропт, раз нишнавс пасухсика блобаз вигеб танамде блобазе дарчени. Та есети формулаше моктаваза, шинаган саквета министрма, ес ратипис пасухсика блобиз агеба. Марут, чем ты сказал, что хочешь пасхус голубис, а сети шинарси, касагеби нам дуа дарарис, да, арц, цнева пасхус голубис, родисаться. Проблема არის системури, да кидев вертхал на хетром, шинаган сакмете сам министром акции, ташлис дрос, вери мокмеда, им гуарадром, тавида найцилебина, залием дзиме шедегеби, убрало дарконда, полициас, исети тактика, исети стратегия, ам акции, мартвис, да шемдгомши акции, ташлис, тунда, тромелис, асет дзиме шемдхоев, тавида найцилебда, фактиром, конкретно уса полиция дана копевши, зогадад масабис мартвис нацилши, специалу сашвалеобис гамоканабис нацилши, Сам министр Сакс, институции, системы и проблема, Ромалзец, Пасхус Галобис, Агеба Нишнав Зимасром, Эртисхрев, Тандобом, Датово, Дамерсхрев, Амити Албат, Мисс Сашолева, Твитом полиция, Сром, Хелахла, Мирос, Легитимация, Халхистинаше. Мы упикропром, Древандели, Сам министр Менеджмент, Тандобом, Датарчена, Матшорис, Нишнав Зимасром, Залянга Учирдеба, полиция, Сазога Дуебас, Уртиртобис, Ахлиден, Датстаба, Ромалзец, Ауцилеблат, Чирдеба, Амуцтеба, Социальный Сизм, Уленебис, Шемде, Добис Хелахали, Добис Хелахали. Ахали моповеба, да, ахали легитимация, ромелиц унда миигос полициям, да, а мистуис ме пикро пирвели набиджи арис оредис ром, халхма ромелиц, кидеверт хоамбоб, ак рогор имушава брзанебис система, вин ра брзанеба гаста, рогор чавида из брзанеба боломде, рогор ахсрул данцу, та сам нецелзе арло параков, холо дис информация рац укое гуакус, да из кадрави рац укое гуакус, чем твис да схвебис твис, рогор чанс беори адамиян твис, арис сакмарис ром, чуэн вакайн обдет, шинаган сакпитам министрис политикури пасхус гавлобис сакитхс, ромелиц гзаз გაუხსნის ასევე უკვე შემდგომ ნაბიჯებს პოლიციის და საზოგადოების ურთიერთობაში. ბატონ და ბოლოს კითხავთ პრემიერ-მინისტრმა თქვა დღეს რომ საერთაშორისო ორგანიზაციებს არ აქვთ შეკითხვები ძალის ლეგიტიმურობასთან და პროპორციულობასთან დაკავშირებით. თქვენ ხომ არ იცით რომელ საერთაშორისო ორგანიზაცია შეიძლება გულისხმობდეს, ხომ არ გინახავთ მსგავსი ტიპის დასკვნა, რადგან მისგან ვერ მივიღეთ კონკრეტულად ეს პასუხი? არ ვიცი, ნამდვილად არც მგონია რომ რაიმე Таску нас рулпасование от сионисти смовлене взоромели мы сартешорис организация с уквемом задебули конде саджаро олшем хоша сад таску нарарис. Чуэн шейле баук аматобдет акции из дашли самартле брюви сапудзуэли и готуари горат чем твис айхлам тута сак аматуарарис да ам информации трац маке сангари шикуиц ариак идец. Тумца аравис твис сак аматуар копила да арарис ром дашли снацилши полиция мара пропорциули зала гаму и гене да гацта легитимур мизан сромели чейле ба хамис тормет саадзе конда. Да шем докуем тали гамис ган молоба Вихилет, Исрац Вихилет, Залем Зимек, Адреби, Амито, Меак, Арцувушвеб, Ром Адам, Есу, Плеобзе, Мамушаве, Ромелими, Адгилу, Бриван, Сайта, Шорис, Организация, Амнет, Лшиган, Схобули, Мосазреба, Кондос.
Ძალიან დიდი მადლობა სოფო ვერძელს უსმენდით პირდაპირ ეთერში. EMC-ის წარმომადგენელს, რომელსაც გვითხრა საკუთარი პოზიცია, რომელიც ეყრდნობოდა EMC-ის ანგარიშს, რომელიც მომზადდა სწორედ 21 ივნისის ღამის მოვლენების კვლევის შედეგად და ასევე მოვისმენთ რეკომენდაციები, რომელიც იწყება უმაღლესი თანამდებობის პირში ნაგან საქმეთა მინისტრის გადადგომით და სრულდება ოპოზიციის პასუხისმგებლობაზე საუბრით. Ამავე თემაზე და დღის სხვა თემებზე ახლა საუბარს განაგრძობ დავით ჭიჭინაძე.